გამარჯობა. თქვენ იმყოფებით Video Game Watchers-ის არხზე. მე ფენიქსი ვარ და გთავაზობთ Electronic Entertainment Expo-ს სიახლეებს. მეორე დღეს ორმა კომპანიამ, Ubisoft-მა და Sony-მ წარმოადგინეს თავისი პროექტები. როგორც მოგეხსენებათ, პროექტების სიმრავლის გამო მე თქვენ ჩემი აზრით ყველაზე საინტერესოს გთავაზობთ. ისამს ჩვენ ველოდებით რამოდენიმე მიზეზის გამო. ერთ-ერთი მათგანია სასწაულის ნახვა. Იმედი იმის, რომ ინდუსტრიის ვეტერანი მიშელ ანსელი გამოვა და გვასნობებს რაიმე ახალს და განსაკუთრებულად საინტერესოს. ჩემი აზრით, Ubisoft-მა ყველანაირად საშუალო პრეზენტაციის ჩატარების ბოლოს ზუსტად ეს გააკეთა. პრეზენტაცია დაიწყო მოულოდნელი კოლაბორაციით. Ubisoft-ის პრეზიდენტმა ივ გიომ სცენაზე მოიწვია კომპიუტერული თამაშების ინდუსტრიის ლეგენდა, Mario's და Zelda's ავტორი Shigeru Miyamoto. ახალი თამაში, რომელიც ორივემ წარმოადგინა, ეწოდება Mario Plus Rabbids, რომელსაც უკვე მოიხსენიებენ როგორც XCOM-ი Mario-ზე, რაც ჩემი აზრით ძალიან ზუსტი ფორმულირებაა. სიუჟეტის თანახმად, კურდღლები გარკვეული მიზეზების გამო მოხვდნენ სოკოების სამეფოში, სადაც შეხვდნენ უვაშებიან იტალიელ Mario-ს, მის ძმას Luigi-ს და მათ მეგობრებს. მაგრამ აი უბედურება. ბოროტი კურდღლებიც მოხვდნენ სოკოების სამეფოში და მათი შეჩერება შეუძლიათ მხოლოდ ჩვენს გმირებს. Патара рукаზე გადაადგილება, საფარიდან იერიშის მიტანა, action point-ები და გუნდური თამაში. ეს ყველაფერი ეხება Mario + Rabbids. სანამ ოფიციალურად არ დაანონსდა თამაში, მანამდე ძნელი წარმოსადგენი იყო რამე მსგავსი. თამაში გამოვა მხოლოდ Nintendo Switch-ზე, ამ წლის 29 აგვისტოს. Ubisoft-ის მორიგი თამაში, რომელიც E3-ზე იქნა ნაჩვენები, Assassin's Creed 4 Black Flag-ის მთავარ ნიუანსს ატარებს თავის თავში, საზღვაო ბრძოლებს. ერთი შეხედვით, Skull and Bones გვთავაზობს იგივენაირ ბატალიებს, სადაც ზღვის ტალღების ხმა ახშობს მეზღვაურების საბრძოლო ყიჟინს. მაგრამ სამწუხაროდ ეს ერთი შეხედვით. თამაში გათვალისწინებულია მხოლოდ მულტიპლეიერზე და არანაირი სინგლპლეიერი ამ თამაშისთვის არ მოისაზრება. მაგრამ დაგვირდნენ კლანების შექმნას, სხვა მოთამაშეებთან ბრძოლების გამართვას და გემების ქარავანების გაძარცვას ინდოეთის ოკეანეში. სათამაშო საზოგადოება დიდი ხანია ითხოვს მსგავს თამაშს. იქედან გამომდინარე, რაც ჩვენ გვაჩვენეს პრეზენტაციაზე, თამაში მინიმუმ კარგი მაინც უნდა გამოვიდეს, თუ ძალიან კარგი არა. მაგრამ ჩვენ პროგრესულად მოაზროვნე საზოგადოებას, კარგად მოგვეხსენება, რომ ცალსახად ნდობა დეველოპერების და ლამაზი ტრეილერების არ შეიძლება. The Crew-ს მეორე ნაწილი წააგავს კლასიკურ სიკველს Ubisoft-ისგან, უფრო დიდი, უფრო ძლიერი და მონუმენტალური. პირველი ნაწილი იყო ყველა პარამეტრით ძალიან კარგი სარბოლო თამაში, მაგრამ ძალიან მოსაწყენი. ახალ თამაში ჩვენს კონტროლ ქვეშ აღმოჩნდება ავტომობილების გარდა კატერები და თვითმფრინავები. ჩემი აზრით, The Crew 2 საკმაოდ საინტერესო თამაში უნდა იყოს, მაგრამ დეველოპერი რატომღაც ამ თამაშზე მოწყენილი და დაღონებული სახით გვესაუბრებოდა. ის კი სინამდვილეში რა გამოვა აქედან 2018 წლის დასაწყისი გვიჩვენებს. და აი, მივედით სასწაულამდე. 2003 წლის ლეგენდარული თამაშის Beyond Good and Evil-ის სიკველი ოფიციალურად ჭორებიდან რეალობაში გადავიდა. ჩვენ გვიჩვენეს CGI კატსცენა, შთაგონებული ლუკ ბესონის ფილმებით. ცნობილი გახდა, რომ Beyond Good and Evil 2 სინამდვილეში პრიკველია, რომლის მოქმედება ვითარდება მწვანე თვალება ჯეიდის დაბადებამდე, როცა კორპორაციები ქმნიდნენ ადამიანების და ცხოველების ჰიბრიდებს. ჩვენი გმირი იქნება სუსტი სქესის წარმომადგენელი, რომელიც მეკობრეების ხომალდზე იმყოფება მეგობრებთან ერთად. მანდილოსნებს უთხოვ არ მიწყინონ სუსტი სქესის ხსენებისთვის. ხომალდის კაპიტანი ძალიან წააგავს პირველი ნაწილის გმირს. შესაძლებელია, რომ მისი ნათესავი აღმოჩნდეს. ხომალდი დროებითი თავშესაფარია ჩვენი გმირების, საიდანაც ისინი მოინახულებენ თამაშის სამყაროს სხვადასხვა ლოკაციებს. სამყარო კი ნახევრად ღია იქნება. თამაში, რომელზეც ახლა ვისაუბრეთ, იშვიათი მოვლენაა გეიმინგ სამყაროში. 14 წელია საუბრობენ მის გამოსვლაზე და 2017 წლის E3-ზე ეს ტენდენცია შენარჩუნებული იქნა. ახლა კი Sony-ის პრეზენტაციას შევეხოთ.
Bolo წლებში Sony თავი გაითქვა გეიმერებისადმი კეთილგანწყობით, რის გამოც მისგან ველოდებით უფრო და უფრო კარგ თამაშებს. Ასეთი დონის კონფერენციების გახსნის დროს Sony ცდილობს წარმოგვიდგინოს ისეთი თამაში, რომელიც მაყურებელში აჟიოტაჟს გამოიწვევს. Uncharted Lost Legacy დამატება მეოთხე Uncharted-ის. Რადგან Nathan Drake-ი შვებულებაშია, ჩვენი გმირები იქნებიან Chloe Fraser-ი და Nadine Ross-ი. Ერთად ისინი მოგზაურობენ ინდოეთში, რათა მოიძიონ საიდუმლო განეშის ეშვი, რის გამოც ებმებიან სხვადასხვა პრობლემებში. Მათი მოგზაურობის დამთავრების დეტალებს შევიტყობთ თამაშის გამოსვლის დღეს, ამა წლის 22 აგვისტოს. Monster of the Deep Final Fantasy 15. Სპეციალურად მათთვის არის, ვისაც მოეჩვენა, რომ Final Fantasy 15-ში არასაკმარისი თევზაობა იყო. Შელახული სიუჟეტის გასწორება, ერთხილაკიანი საბრძოლო მექანიკის დამუშავება, საინტერესო side quest-ების შექმნა, რა საჭიროა? აიღეთ და მოისროლეთ ანკესები და ითევზავეთ. ხომ გინდოდათ ასეთი თამაში PlayStation VR-ისთვის? Ეს იყო ერთადერთი რამ, რაც არ უნდა ეჩვენებინათ ის ამზე. Მხოლოდ Final Fantasy-ის გადამკვდარი მოყვარულები, ან ის ხალხი, რომელიც უდაბნოში ცხოვრობს და არ უთევზავიათ არასდროს თუ იყიდიან ამ თამაშს. Ერთი სიტყვით, იმედგაცრუება. ბოლოს კი Insomniac Games-მა წარმოგვიდგინა Spider-Man, რომელიც აღმოჩნდა Batman Arkham სერიის კლონი. ყველა განმასხვავებელი ნიშნების სახეზეა. ბრძოლები კონტრშეტევებით, Stealth სეგმენტები, კამერის პოზიციაც კი არის აღებული Batman-ისგან. მაგრამ სულ სხვა ატმოსფეროა, როგორიც Sam Raimi-ის კინოებში. ყველაფერი ლამაზი, კეთილი და ფერადი. ბრძოლის დროს ჩვენი გმირი მტრებს სახლის სახურავიდან ვერ აგდებს. იგი მათ ავტომატურად იჭერს ქსელით და ისე ანარცხებს მიწაზე, ცოტათი დაიბნევა ადამიანი, გადაარჩინა თუ სასტიკად გაუსორდა. გაუგებარია. ხუმრობის გარეშე, როცა მოქმედებამ გადაინაცვლა ქალაქში, სადაც Spider-Man-ი Red Prince მისდევდა, ეს სცენა ნებისმიერ ამერიკულ ბლოკბასტერს დაამშვენებდა. Საბოლოოდ კი ვიტყვი იმას, რომ ის სცენები, რაც წარმოდგენილი იქნა პრეზენტაციაზე, ყველა დასკრიპტული იყო და სავარაუდოდ რეალურ გეიმპლეის ნაკლებად შეეფერებოდა. გარდა ამისა, ნაჩვენები იყო Days Gone, ძალიან ლამაზი, მაგრამ უკვე კლიშირებული ზომბი აპოკალიფსის თემაზე აწყობილი თამაში. ასევე კრიტიკოსების მიერ კარგად შეფასებული Horizon Zero Dawn-ის დამატება The Frozen Wilds, რომლის მოვლენებით სახელიდან გამომდინარე თოვლიან ბუნებაში გადაგვისვის. და კიდევ PlayStation 2-ის ერთ-ერთი ულამაზესი და კარგი თამაშის, Shadow of the Colossus-ის remake. მაგრამ საბოლოოდ უფრო მეც ველოდებოდით Sony-სგან. ჩემი აზრით, ბოლო რამოდენიმე წლების განმავლობაში მოხვეჭილი პოპულარობის გამო კომპანია მოეშვა და გაზარმაცდა. იმედი მაქვს, რომ სიტუაციას გამოასწორებენ შემდეგი ისამისთვის. ეს იყო Electronic Entertainment Expo-ს მეოთხე დღის მიმოხილვა. ვიდეო თქვენთვის მომზადა Phoenix-მა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.